demolir. მეორე ტურში რა თქმა უნდა არჩევანი გავაკეთე იმის ასარგებლოდ რაც შეიძლება სწრაფად საარჩევნო პროცესი დასრულდეს რაც შეიძლება ყველა პოლიტიკოსმა რომელსაც ქართულმა ამომრჩეველმა პირველ ტურში პანდემიის დროს ასევე მეორე ტურში პანდემიის დროს გარდა იმისა რომ გამოუცხადა ნდობა დააკრისა უაღრესა დიდი პასუხისმგებლობა ყველა ამ პოლიტიკოსმა იგრძნოს ეს პასუხისმგებლობა და რა თქმა უნდა პოლიტიკურმა პროცესმა გადაინაცვლოს პოლიტიკურ ფორმატებში პარლამენტში. ეს ყოველას მთავარი. ჩვენ რაც არ უნდა დიდი განსხვავება იყოს ჩვენ შორის, უნდა ვისწავლოთ ერთმანეთთან მოლაპარაკება, უნდა ვისწავლოთ პასუხისმგებლობის აღება და უნდა ვისწავლოთ ერთად მუშაობა. ეს არის როგორც ჩვენი მოქალაქის დამოუკიდებლის დაკვეთა, დავალება, გარდა ამისა ასე შენდება დემოკრატიული და ევროპული სახელმწიფოები. მადლობა.